მინდა სრულიად საქართველოს მოგმართოთ, ქართველ ერს საქართველოსა და ემიგრაციაში. დღეს, როგორც არასდროს ამ ჩვენ ისტორიულ გზაგასაყარზე, ჩვენი სახელმწიფოებრიობისა და ჩვენი ერის ყოფისა, როგორც არასდროს გვჭირდება სულიერი სიმტკიცე, მწამსი ზეციური ქრისტეს ეკლესიისა, მწამსი მამულისა და მწამსი საკუთარი სულიერი სიმტკიცისა. ყველა თანამემამულე მინდა თითოეულმა ქართველმა, აი იმ ადამიანებს მოგმართებთ, რომ იძახით, რომ პატარა კაცი ვარ და მე რა შემიძლია. ღმერთისა და კონსტიტუციის წინაშე თანაბარი ვართ ყველა. დღევანდელი მარიონეტული უზურპირებული ხელისუფლებიდან დაწყებული თითოეული ქართველი ჩათვლილი რა. ღმერთისა და კონსტიტუციის წინაშე ვართ თანაბარი. და დღეს, როდესაც გარშემორტყმული ვართ რეგიონალური ომებით, რუსეთ უკრაინა, აგერ გუშინ ისრაელმა განახორციელა საჰაერო დარტყმები ირანის სახელმწიფოზე. და ეს აუცილებლად გადაიზრდება ირან ისრაელის და ახლო აღმოსავლეთის რეგიონალურ ომში. და დღეს როგორც არასდროს გვჭირდება ქართველ ერს სულიერი სიმტკიცე, ერთიანობა. თუ ჩვენი მწამსი, ჩვენი სულიერი სიმტკიცე ძლიერი იქნება ქრისტეს ზეციური ეკლესიისა, ჩვენი მამულისა, მოყვასისა და საკუთარი თავისა, მჭენი ჯოჯოხეთისანი ვერაფერს ვერ დაგვაკლებენ. დიდი რყევები მიმდინარეობს დღეს მსოფლიოში. კაცობრიობა უღმერთობით არის შეპყრობილი და დღეს როგორც არასდროს ქართველ ერს გვჭირდება ღმერთი, ქრისტეს მფარველობა. და ჩვენ უნდა მივიდეთ ღმერთთან. ღმერთი არის ჩვენთან, მაგრამ ჩვენ უნდა მივიდეთ ღმერთთან, რათა ვიხსნათ, გვიხსნას და ვიხსნათ ჩვენი მამული აი ამ ოკეანესგან, რომელიც მოედინება ოკეანესავით, ის რადიკალური ისლამი. და ჩვენი სახელმწიფოებრიობა ისედაც ნგრევაში სრულიად არ მოვაქციოთ ნგრევაში და ვიხსნათ ენა, მამული, სარწმუნოება. ღმერთი იყოს ქართველი ერისა და ერთიანი ქრისტიანული უძლეველი საქართველოს მფარველი, დამოუკიდებელი საქართველოს მფარველი. ჩვენ.